სახელით მამისათა და დღისათა და წმინდისა სულისათა ამენ. მას შემდეგ რაც უფალი და მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე შეიპყრეს გეთსამანის ბაღში, იგი გადასცეს ხეპრე და გაბოროტებულ მონებსა და მხედრებს. ისინი ყოველნაირად შეურაცხყოფდნენ, ნერწყვიდნენ და სემდნენ მას. როდესაც გათენდა მღვდელმთავრებისა და ერის უხუცესების დაოსნობით, იესო რომის პროკურატორთან, პონტიუს პილატესთან გააგზავნეს. საქმე ის არის, რომ სინედრიონს სასიკვდილო განაჩენის სისრულეში მოყვანის უფლება არ ჰქონდა. ამიტომ იესოს მტრების წინაშე ახალი ამოცანა დადგა. რომის პროკურატორისაგან მიეღწიათ მისთვის მსჯავრის დადებას. პონტიუს პილატე ნამდვილი რომაელი მართველი იყო, სასტიკი და მედიდური. იგი ყველა რომელის მსგავსად თავის ხალხს რჩეულად მიიჩნევდა, სოფლიო ბატონობისათვის განკუთვნილად, ხოლო სხვა ერები ეზიზღებოდა. ასეთივე დამოკიდებულება ჰქონდა იუდეველებთან მას. მას ზაგდა მათი ფანატიზმი და გრძნობდა მათ მუდმივ მტრობას გამარჯვებულების მიმართ. ჩვეულებრივ, პროვინციების მმართველობა ეძლეოდათ როგორც წყალობა ან ჯილდო. ეს აგრეთვე ითვლებოდა როგორც გამდიდრების საშუალება, შემოსავლიანი ადგილი. მმართველები ოსტატურად მართვის უნარს ძალზე იშვიათად ავლენდნენ. პილატემ მთელი რიგი სასტიკი საქციელის გამო იუდეველი ხალხის თავის წინააღმდეგ აღმხედრება მიაღწია და იმპერატორისაგან საყვედურიც მიიღო. იუდეველებისაგან აჯანყება მუდამ მოსალოდნელი იყო. ამიტომ მოცემულ მომენტში პილატე ფანატიკოსი მღვდელმთავრების საწინააღმდეგოდ მძაფრ ქმედებებს ვერ შეძლებდა. იერუსალიმში პილატე თეთრი მარმარილოს მდიდრულ სასახლეში ცხოვრობდა. შენობა ჰეროდეს მიერ იყო აშენებული და ჰეროდეს პრეტორიუმს უწოდებდნენ. აქ მოიყვანეს იესო მსჯავრდებულს კი მოხვებოდა ხალხი, სამღვდელოება, ერის უხუცესები და ყველა ისინი, ვინც იესოს მოკვდინებას ესწრაფოდა. ალბათ მღვდელმთავარი კაიაფაც აქ იყო. მათ არ მოისურვეს რომაელის სასახლეში, ანუ წარმართის საცხოვრიში შესვლა, რათა არ წაბიწურიყვნენ და პასეკის ჭამის უღირსი არ გამხდარიყვნენ. ამას ითხოვდა მათი წესჩვეულება. როდესაც პილატეს ამის შესახებ მოახსენეს, იგი იძულებული გახდა დაეთმო ცრურწმენისათვის, რომელიც ეჯავრებოდა და სასახლის ღია კარიბჭესთან მათ შესახვედრად გამოსულიყო. ის ზიზღით შესკაროდა ამ პირქუშ ფანატიკოსებს და მიუთითა, რა შებოჭილ იესოზე ჰკითხა: რა ბრალს დებთ ამ კაცს? იუდეველი იერარქებისათვის ასეთი შეკითხვა არასასიამოვნო იყო. ისინი იმედოვნებდნენ, რომ პილატე უბრალოდ დაამტკიცებდა მათ განაჩენს, აღასრულებდნენ სასჯელს. ახლა კი ბრალდების პროცესი ხელახალი წარმოება უწევდა. ამიტომ შეეცადნენ თავიდან აეცილებინათ ეს შეკითხვა და თქვეს: რომ არ ყოფილიყო იგი ბოროტმოქმედი, შენ არ გადმოგცემდით მას. მაგრამ პილატეს არ უნდოდა სხვისი განაჩენის უბრალო აღმსრულებელი ყოფილიყო, მით უმეტეს ფანატიკოსებისა, რომლებიც ზულდა და თვლიდა, რომ მათ სამართლიანი გადაწყვეტილების მიღების უნარი არ ჰქონდათ. მან ამაყად მიიღო: წაიყვანეთ იგი და თქვენ და თქვენი ჟულისამებრ განსაჯეთ. პილატეს, როგორც რომელს სამართლის გრძნობა ჰქონდა, და ამ სიტყვებით გამოხატა შემდეგი: არ შეიძლება მოითხოვო გასამართლება, თუ არ მიუთითებ დანაშაულზე. მე არ ვიცი საქმის ვითარება
და არ განსჯიმას. Машин борбом абнеула დაიწყო იესოს განთქმება. Мат რომ ეჭილად წარმართ რომელთან იესომ კრეხელობა ჩაიდინაო, უსარგებლო იქნებოდა. Амитом დაიწყეს მისი დადანაშაულება ხალხის გახსნაში, ხარკის გადახდის აკრძალვაში და ბოლოს და ბოლოს იმაში რომ ის თავის თავს იუდეველთა მეფეს უწოდებდა. Пилатем холод უკანასკნელს მიაქცია ყურადღება, მაგრამ ამ ყვირალა ულმობელ ბრბოსთან საუბარი არ ისულა. Არამედ შევიდა პრეტორიუმში და თვით იესოს, რომელიც იქ შეიყვანეს, მიმართა. Შენ ხარ მეუფე იუდეველთა. იესომ თქვა: შენ თვითონ ამბობ მაგას, თუ სხვებმა გითხრეს ჩემს შესახებო. Განა მეუდეველი ვარ, მიუნგო პილატემ. Შენმა ხალხმა და მღვდელმთავრებმა გადმომცეს შენი თავი მე. Რა გააკეთე? Машин იესომ მის პირველ შეკითხვას მეფობის შესახებ ასე უპასუხა: ჩემი მეფობა არ არის ამ სოფლისაგან. ამ სოფლისაგან რომ ყოფილიყო ჩემი მეფობა, ჩემი მსახურები იბრძოლებდნენ, რომ არ გადაეცათ ჩემი თავი იუდეველებისათვის, ხოლო ახლა ჩემი მეფობა არ არის ამ სოფლისა. პილატემ თქვა: ესე იგი მეფე არ ხარ შენ. შენ ამბობ, რომ მეფე ვარ, მიუნგო იესო. მე ამისთვის ვარ შობილი და ამისთვის მოვედი ამ სოფლად, რათა ვმოწმობდე ჭეშმარიტებას. ყოველი, რომელიც ჭეშმარიტებისაგან არის, ისმენს შენს ხმას. რა არის ჭეშმარიტება? კითხა პილატე დამცინავად. და ისე რომ პასუხს არც დალოდებია, იუდეველებთან გავიდა. ფილოსოფოსთა ბუნდოვან მსჯელობებს ჭეშმარიტების შესახებ პილატე მნიშვნელობას არ ანიჭებდა. ამჯობინებდა უზრუნველად ესარგებლა ცხოვრებისეული სიამეებით. ახლა მისთვის სრულიად ნათელი გახდა, რომ ეს კაცი დიადი მეოცნებია, რომელიც სახელმწიფოსთვის საშიშროებას არანაირად არ წარმოადგენს და ეთყობა, რომ დანაშაულებრივი არაფერი ჩაუდენია. პილატე გამოვიდა ხალხთან და თქვა: მე ვერავითარ ბრალს ვერ პოულობ მასში. ბრალმდებელნი სულ უფრო და უფრო გააფრთდნენ. მათ ყვირილი დაიწყეს, რომ იესო აქეზებს ერს და ასწავლის მთელ ხურიასთანს, დაწყებული გალილეიდან აქამდე. პილატემ, როცა გაიგონა გალილეა, კითხა მათ: განა გალილეიდან არის ეს კაციო? როდესაც დადებითი პასუხი მიიღო თავში, მოულოდნელი აზრი მოუვიდა. გალილეას მართავდა ჰეროდე ანტიპა. მართლადმე მას უნდა გადაეწყვიტა ეს საქმე. თუ ის იესოს ჰეროდეს გაუგზავნიდა, მაშინ ერთი მხრივ თავს დაიხსნინდა უსამართლო და ამასთან ერთად არასასურველი განაჩენისაგან, მეორეს მხრივ კი გალილეის ტეტრარქის მიმართ მისი ძალაუფლების აღიარებით პატივისცემას გამოავლენდა, რადგან მათი ურთიერთდამოკიდებულება დაძაბული იყო და ახლა მისი გამოსწორების საშუალება მიეცა. ასეც მოხდა. პასექის დღესასწაულზე ჰეროდე იერუსალიმში იყო. მას ძლიერ გაუხარდა იესოს დანახვა, რომლის შესახებაც კარგა ხანიას მენოდა. ჰეროდე მოელოდა, რომ იესო აჩვენებდა მას სასწაულ მოქმედების უნარს. იგი ბევრს ეკითხებოდა იესოს, მაგრამ ვერავითარი პასუხი ვერ მიიღო. ამასობაში ფანატიკოსთა ბრბო ანთხევდა თავის ბრალდებებს. მაშინ ჰეროდემ იესოს მიერ თავისი სამეფო სიკვდილის მიმართ უყურადღებობით გაღიზიანებულმა შეურაცხყო იგი. შემოსა მას ბრწყინვალე სამოსი და უკან გაუგზავნა პილატეს. მაგრამ ამ სასტიკმა ადამიანმაც კი ვერ გაბედა სასიკვდილო განაჩენის გამოცხადება. ამგვარად იესო ისევ წარსდგა პილატეს წინაშე. ამჯერად ეს უკანასკნელი საკმაოდ გაბედულად გამოვიდა შეკრებილ იუდეველებთან და მათ უთხრა: მომიყვანეთ მე ეს კაცი, როგორც მაცდუნებელი ერისა, და ჰა მე თქვენ წინაშე დავკითხე და ვერ ვიპოვე ამ კაცში ვერავითარი ბრალი, რაშიც ბრალს ზდებდით. ვერც ჰეროდე, რადგან გაუგზავნე იგი მას, და ჰა არაფერი ღირსი სიკვდილისა არ გაუკეთებია მას.
მაგრამ დაინახა რა, ბრალმდებელთა მზარდი გულისხმობა და მძვინვარება პილატე მიხვდა, რომ საქმე სერიოზულად იყო და შესაძლებელი იყო ურჯულოთა აშკარა აჯანყება გამოეწვია. მიუხედავად ამისა, მაინც სულდა იესოს გადარჩენა. ბრალმდებელი ბრბოს უგუნური საქციელის მიმართ სიჯიუტემ, პატივმოყვარეობამ და ზიზღმა, აგრეთვე სამართლიანობის გარკვეულმა გრძნობამ, თუსაღის სიმამაცისა და სიმტკიცისადმი პატივისცემამ აღძრა იგი ამის გასაკეთებლად. ამას დაემატა ცოლის, კლავდია პროკულას თხოვნა, რომელმაც წინასწარ მეტყოლური სიზმარი იხილა და სთხოვა ამ მართალი კაცის განთავისუფლება. რომაელები ცრუ მორწმუნენი იყვნენ და სიზმრების სჯეროდათ. პილატემ იუდეველებს შესთავაზა: გაეშვათ იესო არა როგორც უდანაშაულო, არამედ როგორც შეწყალებული დამნაშავე. ჩვეულების მიხედვით პასექის დღესასწაულის პატივისცემის ნიშნად ერთ ნამდვილ დამნაშავეს ათავისუფლებდნენ, მაგრამ ამანაც არ უშველა, ხალხი ყვიროდა: სიკვდილი მაგას, გაანთავისუფლე ჩვენი ბარაბა. რა გინდათ, რომ უყო, ვისაც უწოდებთ იუდეველთა მეფეს? ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი, გაისმა გაშმაგებული ხმები. პილატე ახირდა: რა ბოროტება ჩაიდინა, ვერავით არის, სასიკვდილო ბრალი ვერ ვიპოვენ მასში, თავში მას და გავათავისუფლებ. ეს იყო უკანასკნელი მცდელობა, უკანასკნელი დათმობა. მას უნდა ქრისტეს სასტიკი წამებით დაეკმაყოფილებინა მისთვის გაუგებარი ბრბოს რისხვა. ოღონდ კი სიკვდილისაგან ეხსნა იგი. პილატემ უბრძანა ჯარისკაცებს იესოს სცემა. მათ წაიყვანეს იგი შიდა ეზოში, შეურაცხყვეს და აწამეს. ჩააცვეს ცოცეული და ადგეს მას თავზე ეკლის გვირგვინის, სცემდნენ და ანერწყვებდნენ. ამგვარი სახით, ნაწამებით, დასისხლიანებული გამოიყვანა პილატემ ბრბოსთან. მას სურდა ამ სანახაობით დაეკმაყოფილებინა მათი სისასტიკე. მაგრამ ადამიანური სისასტიკე, განსაკუთრებით ბრბოს სისასტიკე, ერთხელ ანთებული სხვისი ტანჯვის ნახვით უფრო იმატებს ხოლმე. იესო იყო მშვიდი და დიდებული, მისი სახე ტანჯვის ნაკვალებს ირეკლავდა. მის მზერაში სიმტკიცე გამოსჭვიოდა. რომაელები გამძლეობასა და უკვე სულიერ ძალას აფასებდნენ. პილატე ძალაუნებურად გაუცებით შესცქეროდა იესოს. მას რომ შეწყალება ეთხოვა და თავი დაემცირებინა, მართველში მაშინვე გამოვლინდებოდა ზიზღით გამოწვეული ბუნებრივი სისასტიკე. ახლა კი მის მიმართ თითქმის პატივისცემასაც გრძნობდა. აჰა, კაცი შეძახა მან და ზიზღით შესცქეროდა ამ გადარეულ ბრბოს, რომელთაგან ვერცერთი ვერ გამოავლენდა მსგავს სულიერ სიმტკიცეს. ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი, იგი გაკიოდნენ იუდეველნი. წაიყვანეთ იგი თქვენ და ჯვარსაცვით, უმეხათ უთხრა პილატემ, რადგან მე ვერ უპოულობ მასში ბრალსო. ერთიღა დარჩათ, პირდაპირ ეთქვათ ქრისტეს გასამართლების მიზეზი. ჩვენს ჯული გვაქვს და ჩვენი ჯულისამებრ უნდა მოკვდეს, რადგან თავი ძედღმრთ ისად გამოასხადა. ეს იყო სრულიად ახალი უწინ. იუდეველებს ასეთი ბრალდება არ წამოუყენებიათ. პილატე შეწუხებული იყო. მართალია, რომაელები ამჟამად რელიგიური არ იყვნენ, მაგრამ იყვნენ ერთობად ცრუ მორწმუნენი. მათი მრწამსი ღმერთებს მიწაზე მოკვდავთა შორის შესაძლოა შვილები ხოლოდათ. ღმერთების ასეთი შვილები, გმირები ან ნახევრად ღმერთები, ფლობდნენ საიდუმლოს, გასაოცარ ძალას და მათი სიცოცხლის ხელყოფა უბრალო მოკვდათათვის სახიფათო იყო. პილატემ ისევ ბრძანა იესოს შეყვანა სასახლის დარბაზში. ყურადღებით შეათვალიერა და ჰკითხა: საიდან ხარ შენ? იესო პასუხი არ გასცა. მე არაფერს მეუბნები, წამოიძახა პილატემ. არ იცი, რომ ხელმწიფება მაქვს ჯვარს გაცვა შენ და ხელმწიფება მაქვს გაგიშვა შენ? ამაზე იესომ უთხრა: არ გეკნებოდა ჩემზე არავითარი ხელმწიფება, რომ არ ყოფილიყო შენთვის მოწმული ზე გარდამო. ამის გამო ჩემს გამცემს შენზე უფრო დიდი წოდვა აქვს. პილატე ჩაფიქრდა: ეს სიტყვები ღრმა სიმართლე იყო და თან ისეთი დიდებულებით ნათქვამი, რომ მისი გულზვიადი სული
ძულებული გახდა მოდრეკილიყო. Იგი ბუნდოვნად გრძნობდა რაღაც იდუმალს და არაჩვეულებრივს. Იგი დარწმუნდა იესოს უდანაშაულობაში. პილატე კვლავ გავიდა ბრბოსთან და მისი დაცვა დაიწყო. იუდეველი მღვდელმთავრები და ერის უხუცესები მიხვდნენ, რომ მათი ჩანაფიქრი განცირულია. ამიტომ სამარცხვინო თვალთმოქმედებას მიმართეს. თავიანთი ერთგულება გამოხატეს კეისრისადმი, რომელიც სულდად და მოულოდნელი მზრუნველობა გამოიჩინეს მისი ძალაუფლების დასაცავად, რომლის დამხობასაც მუდამ ოცნებობდნენ. თუ მაგას გაუშვებ, პირობდნენ ისინი, არ ხარ მეგობარი კეისრისა, რადგან ყოველი, რომელიც მეფედ აცხადებს თავს, ეწინააღმდეგება კეისარსო. პილატეს სიტყვა გადაუკრეს, რომ შესაძლებელი იყო მისი დასმენა და ამით მისი გამოყვანა რომის მოღალატედ. მისი გულწრფელი და მტკიცე განზრახვა გადაერჩინა იესო მაშინვე შეირყა. იგი კვლავ შიშარა მედროვე გახდა, რომელიც თავის ძალაუფლებას დაჰკანკარებს. მიუხედავად აშკარა საფრთხისა, ის კიდევ ერთხელ შეეცადა წინააღმდეგობის გაწევას. „თქვენი მეფე ჯვარს ვაცვა,“ კითხა მან. „მისმა ხმამ უკვე დაკარგა უწინდელი ბრძანებლური მედიდურობა და გაუბედავი გახდა. არა ყავს მეფე გარდა კეისრისა.“ საზარელის თიშმაგი დაიკივლეს იუდეველებმა. დაივიწყეს ეროვნული სიამაყე და რომაული უღლის სიძულვილი. ამ სიტყვებით გამოიხატებოდა არჩეული ერის ჭყალებში სანუკვარი იმედების აშკარა ღალატი. ყოველი პატიოსანი იუდეველი აღშფოთდებოდა ამ შეძახილებისაგან. როდესაც საკითხი ასე დადგა, პილატემ ვეღარ შეძლო წინააღმდეგობის გაწევა. აქ უკვე თავდადება იყო საჭირო. იესოს დაშვებით რომის ერთ-ერთ მხარეში გათავისუფლებული იქნებოდა მეფე გარდა კეისრისა. ეს კი იმპერატორის ღალატი გამოდიოდა. ის იძულებული გახდა ჯვარცმას დასთანხმებოდა, მაგრამ რადგან დიდი იყო მისი ცრურწმენითი შიში, გადაწყვიტა გარეგნული წესით მოეხსნა თავისი ბრალეულობა. ეს სულთა წარმართული თვალსაზრისი იყო. პილატემ დაიბანა ხელები იუდეველთა წინაშე და თქვა: „უდანაშაულო ვარ ამ მართალის სისხლში, თქვენ ნახეთო.“ ბრბომ პასუხა შეზახა: „სისხლი მაგისი ჩვენზე და ჩვენს შვილებზე.“ იესო დასაჯელად წაიყვანეს. იმავე დღეს მომხდარ მოვლენას ასე გვამცნობს მათე მახარებელი. მაშინ, როდესაც ნახა იუდამ მისმა გამცემმა, რომ ჟავრი დასდეს, ინანა და დაუბრუნა 30 ვერცხლი მღვდელმთავრებსა და უხუცესებს და თქვა: „შევცოდე, რადგან გავეცი მართალი სისხლი.“ ხოლო მათ უთხრეს: „ჩვენ რა შენ ნახე?“ და დაყარა ვერცხლი ტაძარში, გაშორდა და წავიდა და თავი ჩამოიხრჯო. როგორ უნდა მომხდარიყო იუდაში ასეთი გარდატეხა? რა მოხდა მის სულში? როგორ მივიდა იგი თავისი დანაშაულის შეცნობამდე და თვითმკვლელობამდე? ერთგვარ მინიშნებას მისი სიტყვები იძლევა: „შევცოდე, რადგან გავეცი მართალი სისხლი.“ მას სადამე ადრე ის არ ფიქრობდა, რომ ეს იყო მართალი სისხლი და იესოს დამნაშავედ თვლიდა. როდისღა შეიცვალა მისი დამოკიდებულება? სახარება ამბობს: „როდესაც მან დაინახა, რომ იესოს მსჯავრი დასდეს, მართალადმე იესოს სასამართლომ და ამ სასამართლოს მიერ გამოტანილმა განაჩენმა გამოიწვია ის ნეობრივი გარდატეხა, რომელმაც იგი თვითმკვლელობამდე მიიყვანა. ამ სასამართლოს ალბათ იუდას ესწრებოდა. შეეძლო ენახა იესო და მისი ბრალმდებლები. უპირველეს ყოვლისა, მას თვალში ეცემოდა მოსამართლეთა უკიდურესი მიკერძოება, მათ მიერ სამხილების გონება დაბნეული ძიება, მათი თვალთმაქცობა, სრულ მოწმეთა ჩვენებები იყო აშკარად შეუსაბამო და არა კეთილსინდისიერი. განაჩენი ნააჩქარევად და უსაფუძვლოდ იყო გამოტანილი. სასამართლოზე საერთოდ არ იყო წარმოდგენილი იესოს ცხოვრება და სწავლება. და ბოლოს,
არ იყო დაცული კანონი, რომელიც პირდაპირ მოითხოვდა, რომ სასჯელი უნდა აღსრულებულიყო განაჩენის გამოტანიდან 40 დღის გასვლის შემდეგ. ეს საშუალებას აძლევდა უკმაყოფილოებს გაესაჩივრებინათ განაჩენი და ბრალდებულის დასაცავად გამოსულიყვნენ. იუდა განაცვიფრა ჯულის მეცნიერების, ეროვნული სარწმუნოებისა და წესჩვეულებების მცველების მხრიდან კანონის ასეთმა უპატივცებლობამ. მან ისინი ახლებურად დაინახა, ეჭვი შეეპარა მათ მიერ კანონის მიმართ პატიოსან ერთგულებაში, მათ სიწმინდეში. მეორეს მხრივ ქრისტეს თავი ღირსეულად და დიდებულად ეჭია. იგი თავს არ იმართლებდა და არ ეძებდა ხსნას. ყოველივე ამას არ შეიძლება ღრმა შთაბეჭდილება არ მოეხდინა გამცემ მოწაფეზე. თუ იგი არ არის მესია, ფიქრობდა იუდა, მაშინ ყოველ შემთხვევაში არის მაღალი ზნეობისა და უდიდესი სულიერი ძალის მქონე ადამიანი. იესო განსაკუთრებით დიდებული ჩანდა თავის მსაჯულებთან შედარებით. პილატესთან სასამართლომ იუდას სინდისზე გადამწყვეტის ეგავლენა მოახდინა. აქ მან დაინახა, რომ გარეშე პირმა, არაფრი დაინტერესებულმა ადამიანმა წარმართმა უპირობოდ აღიარა იესოს სიმართლე და მან მისი ბრალმდებლების მიმართ შეუქცევადი ზიზღი იგრძნო. ამ უკანასკნელთა საქციელი სრულიად შეუფერებელი იყო ერის მაღალი იერარქების ღირსებასთან. იუდას განსაკუთრებით თავზარი დასცა იმ ბრალდებამ, რომელიც წარმოადგინეს პილატეს წინაშე, როგორც მთავარი, რომლის მეშვეობითაც მიაღწიეს იესოს გასამართლებას. მათ ბრალი დაასდეს იესოს იმაში, რომ თავისი თავი იუდეველთა მეფედ გამოაცხადა, ხოლო ყოველი, რომელიც მეფედ ხობს თავს, კეისრის მოწინააღმდეგია და როგორც ასეთი უნდა დაისაჯოს. უპირველეს ყოვლისა იუდამ იცოდა, რომ ეს ბრალდება სრული სიცრუე იყო. მან ხომ იმიტომ მიატოვა იესო, იმიტომ შეეპარა მასში ეჭვი, რომ იგი აყოვნებდა საკუთარის თავის მეფედ გამოცხადებას. თავის კი აარიდა ამას. იუდა ხედავდა, რომ ეს ბრალდება ბრალმდებელთა მხრიდან აშკარად არაკეთილ სინდისიერი იყო. მათ ხომ თვითონაც კარგად იცოდნენ, რომ იესო არასოდეს ისრაფოდა გამხდარიყო სახალხო ბელადი ან მიწიერი მეფე. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ყველა ეს ბრალდება სრულიად დაუშვებელია გამოთქვას ჭეშმარიტმა იუდეველმა. იუდეველის დადანაშაულება, რომ ის კეისრის მოწინააღმდეგია, უაზრობა, რადგან ყოველი ჭეშმარიტი იუდეველი ასეთი უნდა იყოს. თუ კი ქრისტე მართლაც გამოაცხადებდა თავს იუდეველთა მეფე და კეისრის მოწინააღმდეგედ, მაშინ რომელთა ხელში კი არ უნდა გადაეცად, არამედ ყველა ჭეშმარიტი იუდეველი მის დასაცავად უნდა დამდგარიყო. ამიტომ ასეთი ბრალდების შედგენა და ფარისევლობასა და ხალხის ძირეული რწმენის ღალატს ნიშნავდა. ამ მღვდელმთავრებმა, წიგნობრებმა და უხუცესებმა იუდას წინაშე თავიანთი სრული არარაობა მაშინ გამოამჟღავნეს, როდესაც დაიყვირეს, არა ყავს მეფე გარდა კეისრისაო. ეს უკვე მესიანური იმედების აშკარა ღალატი იყო, სრული გათელვა ყველაფრისა, რაც ძვირფასი იყო იუდასათვის. ახლა მან დაინახა, რომ ესენი არ არიან იუდეველთა სულიერი ბელადები და არც ეროვნული სარწმუნოების მცველები, არამედ რომის მთავრობის მშიშარა დამკაშები, რომლებიც დაჰკანკალებდნენ თავიანთ საზოგადოებრივ მდგომარეობას. მან გაიფიქრა, ალბათ ესენი ჭეშმარიტ მესიასაც ზუსტად ასევე გასცემდნენ, როგორც ახლა გასცეს ეს მშვიდი მართალი კაცი. იუდას ახლა არ შეეძლო ეწამა ქრისტე, რადგანაც ვერ წარმოედგინა ჭეშმარიტი მესიის შეურაცხყოფა და სიკვდილი. მაგრამ მას აღარც იუდეველი მდგომარეობის სიმართლის დაჯერება შეეძლო. იგი რწმენის სრულ დაკარგვას გრძნობდა. ისინი, ვინც მას ჭეშმარიტების მცველად მიაჩნდა, ხალხის მოღალატე და პირმოთნე მატყუარები აღმოჩნდნენ. მაშინ მასში სინდისმა გაიღვიძა თავისი საქციელი, სხვანაირად წარმოუდგა. მან ჩაიდინა ჩვეულებრივი ღალატი, უღალატა მის მიმართ კეთილად განწყობილ მასწავლებლებს.
Թվացին դաուդգան մտանջորի մուգունեբեպի, էրտոբլի ծխորեպիս նատալի դղեպի, մաստավլեպլի սիմշվիտ է, միսից մինդա սակմեպի, դա յախլած սասամարխոզը, ես ոսու կանար դավուխևի, արշեշինեպի է, իսու պրոմ շվիտի դանդկիցը կաղթը։ Հիուդա միղդա, պրոմ սասիկ լիվոլ, կաստիրա, սվուլիատ ուդանաշավուլու ադամիան, իգիմ դմթավրեպտան մի վիդա, տա պիրդապիր ուտխա թավիսի շեխը դուլեմա ամսակմեզը, շեսածլվելի է, Հիուդա ջերկ իդև իմ է դովնև դարում, իսինի թավս գայի մախլետն է, Ախլավուկ են մաս կեղանազ է աղարավին խալդա, հիստվիսատ չէ ես դու մի եմարդա, սուլչի արդարջը արանայիր իր ծմենը, արանայիր իմ էդ իս սամուդամուլ դահիվովա։ Կանաչենիս կամուսխատեպաս մաշիրմ են բոխվա, եսոս դաժյա, իս իսուլեշի հումբելմա ճարիսկացելմա մոյիկվանիս, մատ եսոս ծոցե ուլիշ է մուախի ես, չահացվես միսիվ է սամուսի, խրեպս է աղկի դես ժուարի դա դաժի սատգիլզ է ծայիկվանիս, եսոս տան էրտատ ունդա դա ես աճատ օրի ավազակի, սիմի մաստան էրտատ մի խալդա, գուլ գրիլի դա մոպուսպուսի ադամիան էվ ինտլիանատ, թավիսի ումնիշնալով սազումնավովիտ իղմեն դակավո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 վ, խրադա չկարով դա, դրոզ է դա եմ թավորեպինամ ու մավալի պասեքի սամսադիսի։ Սաշինլա դաղլելիմ խրեպսեմ զիմ է ջուար մոգիտեպուլի ես ոծ լիվիսկամուցրով դա, կանուցխատել դակիտ խրեպսե կատարեպուլմա ղամ եմ դա դիլան, տանջված ամեպամ դա շե ուրացխոպամ սաբոլո Կալակիս կարեպջի դան գասվրիսը սխատի գաղդարոմ իեսո սաճելիս ադգիլամդ է ջորիսը միտանասը վերշես զլեպ դա, ճարիսկացել մարատք մահոնդա արմույս ուրվես միսմագյորած այխոտ սամրցմնոյի արխ, ամիտոմ դայիճիր ե Հեորի չերտեպոտա ամ պրոցեսիաս սնոպիս մոպարեովի չես կերոտա, զոգի էրտի ու էրտեպոտա, դա պեղտա-պեղտ մի խոտեպոտա, սաբոլով սակմով ռավուդենովիս խախման մոյի կարատավ, մաչորիս բևրի կալիկո, սի Հոմրեպից դասինոն են դա իմիտով մի խոյբոն են ռոմ մումավալի սանախավովիտ կանեցխոտ կաղիանտի սիսաստիկ է։ Ամ ուկանասնատա շորի սիպնել նի ուդևելին դհմթավրեպի դա ուխուցես է։ Հոմրեմաց ասե թավ գամուդեպիտ Կեն ստավուզ է իտիր է, դա տկեն շվիլեպս է, ռատգանը համովատ հեպ իրոցա իտկյան, նետարնի արյան բերծնի դա մուսելնի ռոմոտաց առավուշույա, դա զուզունի ռոմոտաց արգ գավուզրդիատ, մաշին դա ուծգրբեն Իմիտոմ ռոմ մրավալի մատգանի ռոմելից ախլա եսոստան էրտատ մի դիոդադա մատչորիս բավշոյպիս ումրավլեսովա մոյեստրով իմ սաշինել սուղաց, դիդրուլի կալակի սրուլիատ դայիկցը, կուչեպի սիսխլիտ աղիվսով, ռոմոսաց կվիա գողգոտա։ Ախլած նելի է ատկզիս ապաշեմորդում եմ ուլի, ատկզիս դակցեղ ուլի, կալակիս նանգրավ է պիսկվեշ զուստատ մոյից է բնուս իսատգիլի, ծնոբիլ իմ խոլոտ իսարիսրոմ եսատգիլի կալակիս Ամ սաշինելից ամեպի շան սիեսոմ ասետի սիտկովի ծարմոտքվա։ Մամով մի ուտև է մագատ ռատգան առայիցիան ռասակետև է։ Շենտեք ճորեբի աստի ես, դա ծինասար գամզադեպու որմոյպշի դա ամագրես։ Եսոմ ճուարի շուաշի սխա օրզ
მის თავს ზემოთ დაფა იყო მაგრებული, რომელზეც თეთრი თაბაშირი იყო წასმული და შავი ასოებით სამ ენაზე, ლათინურად, ბერძნულად და ებრაულად ეწერა: იესო ნაზარეველი, მეფე იუდეველთა. ეს იყო საშინელი შეურაცხყოფა, რომელიც პილატემ იუდეველ იერარქებს მიაყენა. ეს იყო დაპყრობილი ხალხის სიამაყის დამამცირებელი და გესლიენი დაცინვა. მღვდელმსახურნი ბოღმისაგან გაწოდნენ, ისინი პილატეს თხოვდნენ: დაწერ მეფე იუდეველთა, არამედ როგორც მან თქვა: მეფე ვარ იუდეველთაო. ახლა პილატემ თავის თავს სრული სიამოვნება მიანიჭა და საძულველი ურჯულოების საწინააღმდეგოდ მოიქცა, რომლებმაც აიძულეს იგი არასასურველი გადაწყვეტილება მიეღო. მან ზიზღით უპასუხა: რაც დავწერე, დავწერე, და არ უთქვამს მეტი სიტყვა, არც მოუსმინა მათ შემდგომ თხოვნას. შეაქცია ზურგი და წავიდა თავის სასახლეში. ახლა როცა ჯვარს აცვა მეუფე იუდეველთა, კეისართან არანაირ დასმენის შიში აღარ ჰქონდა. დაახლოებით 6 საათი დახო იესომ ჯვარზე, რომელი ჯარისკაცები ჯვარცმულებს ჯობრიდან შესაძლო მოპარვისაგან იცავდნენ. მაყურებელთა სასტიკი ბორბო შეურაცხყოფდა იესოს და დასცინოდნენ მის ტანჯვაწამებას. დრომთავრები და უხუცესები ამბობდნენ: სხვები იხსნა, თავისი თავის ხსნა კი არ ძალუცო. თუ მეფია ისრაელისა, გადამოვიდეს ახლა ჯვრიდან და ვირწმუნებთ მასო. ერთ-ერთი ავაზაკი გმობდა მას და ამბობდა: თუ შენ ხარ ქრისტე, იხსენი თავი შენი და ჩვენს. მეორე კი, როგორც მახარებელი ამბობს, გაკიცხა თავის ამხანაგი და უთხრა: აღარ ღვთისა გეშინია შენ, რადგან იმავე სასჯელში ხარ. ჩვენ კი სამართლიანად ღირსი იმისა, რაც გავაკეთეთ მოგვეგება, ხოლო ამას უჯერო არაფერი გაუკეთებიაო. და უთხრა იესოს: მომიხსენე მე უფალოდ, ეს მოხვიდეს უფევითა შენითა. ხოლო იესომ უთხრა: ამინ გეუბნები შენ დღეს ჩემთანა იქნები სამოთხეში. იქვე ჯვართან ახლოს, როგორც გადმოგცემს მახარებელი იოანე, იმყოფებოდნენ მარიამ იესოს დედა, მისი დედის და მარიამ კლეოპასი და მარიამ მაგდალინელი. იესომ როდესაც დაინახა თავისი დედა და მოწაფე, რომელიც უყვარდა წინ მდგომნი, უთხრა თავის დედას: დედაკაცო, აჰა ძე შენი. შემდეგ უთხრა მოწაფეს: აჰა დედა შენი. და იმ დროიდან წაიყვანა იგი მოწაფემ თავისთან. ეს მოწაფე იყო თავაწმინდა იოანე, რომელმაც გვამცნო ამის შესახებ. ქალაქის თავზე წმდიადი ჩამოწვა. იესოს სამება უკანასკნელ ზღვარს აღწევდა. დაახლოებით 19 ჟამზე, როგორც მახარებელი მათე ამბობს, შეღაღადა იესომ დიდი ხმით: ელი, ელი, ლამა საბახტანი. ეს არის: ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რაისათვის დამიტევე მე. ზოგიერთმა იქ მდგომმა გაიგონა და ამბობდა: ელიას უკმოცესე. აღსასრული სწრაფად ახლოვდებოდა. საშინელმა წყურვილმა შეაწუხა იესო. წყურია შეძახა მან და ვიღაცა მიაწოდა მას ღრუბელი ძმრით აღზავებული. დადგა უკანასკნელი წუთი, აღსრულდა, თქვა იესომ. შემდეგ მოიკრიბა ბოლო ძალა და შეძახა: მამო, შენს ხელს შევედრებ ჩემ სულსო. რომელმა ასისტავმა, რომელიც იესოს უკანასკნელ წუთებში იქ იმყოფებოდა, თქვა: ჭეშმარიტად ძე ღმრთისა არის კაცი ესევ. ეს ასისტავი სახელად ლონგინოზი შემდეგ გახდა მორწმუნე იესო ქრისტესი და მოწამეობრივად აღესრულა. ცნობილია, რომ იგი ცალითვალით იყო ბრმა და როდესაც მან ნახა, რომ მისი გვერდიდან, იესოს გვერდიდან გარდმოვიდა სისხლი და წყალი და მიწაზე დაეცა, ეს მიწა აიღო, თვალზე მიიდო და თვალი აღეხილა. ეს სასწაული იქვე მოხდა და ამის შემდეგ გახდა იგი მორწმუნე ქრისტესადმი და, როგორც აღნიშნეთ, ეწამა კიდეც ქრისტესთვის. აი ასეთია დღევანდელ დღეთან დაკავშირებული თხრობა წმინდა მამათა. ღმერთმა დაგლოცოთ და გამოთქვით.